Brunebit, pirdapir eterši, Sergio Ratiani, Irakli Fadagiani, datotne koberitze shemogvertne studiaši, tuntsa manamde gvekneba chartva traditsiulat Ninuca Kekeliasdan, romelmats moamzadas siužeti 12 punktan dakavshirebit da kargat unda gvesmodes, miuhedavt imsa ro shesazrebeli es 12 punkti uke zalyan mosabezrebeli gakhda amis mudmevi gameoreba da mosmena, erti rame unda gvesmodes kargat. Es aris isashinao davaleba, romlis sheusrulebobis shemtkhovashi chven davchebit evrokavshiri მიხმა. Ამიტომ დღეს მთავარი ამოცანა ყველას იმას შემდეგ რაც ეს პატარა მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლა მოვიგეთ მარტის დასაწყისში და ვათქმევინეთ ქართული ოცნების წარმომადგენლებს და ივანიშვილს უარი რუსული კანონის მიღებაზე. ეხლა ჩვენი მთავარი აქცენტი უნდა იყოს იმაზე, რომ მაქსიმალური ზეწოლა განხორციელდეს ქართულ ოცნებაზე, რომ ეს 12 პუნქტი შესრულდეს. ნინუცა, მოგესალმები, მადლობა რომ ხართ ჩვენთან. Drist esri gadunda gaihados, da reformebi unda gatardes, ყველა სისტემაში, unda stilobdes main საქართველოს ხელისუფლება, რომ ევროკავშირის სტანდარტების შესაბამისი რეფორმა გაატაროს, თუმცა რეფორმები გაატაროს, თუმცა ეჭვი აღარავის აქვს, რომ საქართველოს ხელისუფლებას არ აქვს ამის ნება და საქართველოს ხელისუფლების არჩევანი არ არის ევროკავშირის წევრობის სტატუსი მიიღოს ქვეყანამ და ეს განსაკუთრებით კარგად გამოჩნდა რამდენიმე დღის წინ, როდესაც მართლმა გუნდმა ხმათა უმრავლესობით მხარი დაუჭირა რუსულ კანონს, რის გამოც მიიღო კიდეც მრავალათასიანი საპროტესტო აქცია ქალაქის ცენტრალურ გამზირზე. ამ მოქალაქეების მოთხოვნა სწორედ ის იყო, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთოს, რათა ქვეყანამ არ გადაუხვიოს ევროპულ გზას და მივაღწიოთ ჩვენს ისტორიულ მიზანს, გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა და მივიღოთ პირველ ეტაპზე სტატუსი მაინც. თუმცა საქართველოს ხელისუფლება ამ მიმართულებით არ მუშაობს და ეს ფაქტია. ერთადერთი, ვინც სახელისუფლებო ვერტიკალიდან აკეთებს განცხადებებს, რომ საქართველო უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი, ეს არის ჩვენი ისტორიული არჩევანი და ამ მიმართულებით ყველაფერი უნდა გაკეთდეს, არის საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. სალომე ზურაბიშვილს აქვს ბერკეტი და შესაძლებლობა იმისა, რომ თავად გადადგას ხელისუფლების ნების წინააღმდეგ, წინააღმდეგობის მიუხედავად ნაბიჯი, შეიწყალოს პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებულები, პოლიტპატიმრები და ამით აჩვენოს, გააუკეთოს გზავნილი ევროპას, რომ ქვეყანამ ზად არის გარკვეული ნაბიჯები გადადგას სტატუსის მოსაპოვებლად. ამ შემთხვევაში, როგორც ქართველი დიპლომატები ამბობენ, შესაძლოა ევროკომისიამ გაითვალისწინოს მხოლოდ ქართველი ხალხის ნება, რომლებიც აფიქსირებენ, რომ ერთადერთი არჩევანი არის ევროკავშირი და წევრობის სტატუსი რეკომენდაციების შეუსრულებლობის შემთხვევაშიც კი მიანიჭოს ქვეყანას. ამ შემდეგ იქნება უკვე რთული გზა გასავლელი და ამ გზაზე, როგორც ყველა თანხდება ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში, შეუძლებელი იქნება ევროკავშირის საბოლოო წევრობის მიღწევა. Რას ნიშნავს თქვენთვის ევროპული მომავლისთვის ბრძოლა? რას დახატავდით? ვკითხეთ ნიკო ცეცხლაძეს. Ну, фотос ма гадагებული და ალბათ ამას ნამუშევრებს აი ძალიან მალე ჩვენ გვექნება გამომფენა 4 ხელოვანს და ალბათ აი ამ კადრებში გამომფენა, იმიტომ რომ მე აღფრთოვანებული პატარა გოგონათი აი რო ხტებოდა, ჭალს რო ხტებოდა, ხო? ამ კადრმა ხალხის, განსაკუთრებით ახალგაზრდობის ერთიანობამ და ბრძოლამ ისტორიული არჩევანისთვის ახალი იმედები გააჩინა და ახალი იდეების ხელოვანებისთვის. არაჩვეულებრივები არიან და გავყვეთმართ გზას. ჩვენ ვართ ქართველები და მაშასადამე ევროპელები და ჩვენი გზა იქითკენ არის და წარმოუდგენელი ამის გარეშე. გზას ევროპისკენ ბრძოლის გზა მხოლოდ ერთი მიზეზით უწოდეს. რუსული კანონის მხარდაჭერამ და ქუჩაში დარბეულმა ახალგაზრდებმა უდაო გახადა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება ქვეყანას ევროპას გამიზნულად აშორებს. აღარავინ სვამს კითხვას, რა უნდა საქართველოს ხელისუფლებას და რა უნდა ხალხს. საერთო ინტერესები აღარ არსებობს. უკვე ყველაფერი ნათელია. ამას აკეთებენ შეგნებულად, აბსოლუტურად, იგივე თქვენი კაგვარამიას დაჭერა სწორედ წინა დღეებში, როდესაც რეალურად გადაწყვეტილი იყო ჩვენი კანდიდატობის საკითხი.
რა თქმა უნდა. სპეციალურად მოაწყოს ეს ყველაფერი. დღესაც სპეციალურად აკეთებენ ამას ყველაფერს. ხევენ ევროკავშირის დროშას და ეგეც ხდება სპეციალურად, როდესაც აქ დელეგაციები ჩამოდის. ყველაფერი გათვლილი აქვს. მეტყვი ესე რუსის ხალხი. შანსი არ არის, რომ ესე იგი ამათ ხელში ჩვენ რეალურად მივიღოთ ის სტატუსი, რომელიც გვიდა. როდესაც ჩადიან დასავლეთში, რადიკალურად განსხვავებულად საუბრობენ, თითქოს ევროპის ნაწილი არიან და ჩამოდიან საქართველოში და მომენტალურად რუსებია. მომენტალურად ხდებია რუსები. მე არ მაქვს იმედი. მე მაქვს ევროპელების იმედი. მარცხენა გუნდიდანაც ბევრჯერ გაისმა, რომ მათი თვითმიზანი ევროპა არ არის, რომ თუ კი ევროკავშირი წევრობის სტატუსს არ მოგვცემს, შეუძლიათ თავისთვის დაიტოვონ. ამ განცხადებების პარალელურად კი ამტკიცებენ, რომ ევროკავშირისგან მოცემულ საშინაო დავალებას ასრულებენ, მაგრამ 12 პუნქტიანი გეგმიდან ფაქტია, რომ ბოლომდე ერთიც არ შესრულებულა. არაფერი არ გაკეთებული, არც აპირებენ არაფრის გაკეთებას. თუმცა ჯუტად ამბობენ, რომ ყველაფერს ვაკეთებთ, ყველაფერი იქნება და აგერ ნახავთ, თუ არ მივიღებთ და ასე შემდეგ. არა მარტო ხელისუფლებას ეხება, არამედ თითქოს რომ კარგად იქცევა საქართველოს პრეზიდენტი, იმასაც ეხება. To get the European perspective, this is a big achievement. ეს 12 პუნქტიანი რეკომენდაცია ევროკავშირის წევრობის სტატუსის მოპოვების სამოქმედო გეგმაზე მეტად ქართული ოცნების ილუსტრაცია. ასე ფიქრობს საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი. ეჭვგარეშეა, რომ საქართველოს ხელისუფლება ანტიდასალური ძალაა და ამას სწორედ ის ადასტურებს, რომ წელიწადზე მეტია ქვეყანაში არც ერთი რეალური რეფორმა არ გატარებულა. 12 პუნქტიანი გეგმის შესრულების პროცესში მონაწილეობა პოლიტიკურად აზრიანია მხოლოდ იმისთვის, რომ მუდმივად გააკეთო ილუსტრაცია იმისა, რომ ეს არ არის არც ამ საკითხის შემსრულებელი და საერთოდ ანტიდასავლური ძალა. თუ რომელიმე პოლიტიკოს საღ გონებაზე ჯერა, რომ ევროპელების მიერ წარდგენილ 14 პუნქტს პრორუსული ძალა შეასრულებს, ეს იგი უბრალოდ ლოგიკასთან აქვს სერიოზული პრობლემები. ევროკავშირმა საქართველოს წევრობის მოსაპოვებლად მარტივი დავალება მისცა. შეესრულებინა მხოლოდ 12 პუნქტი, რომელიც რეალურად ნებისმიერი დემოკრატიული ხელისუფლებისთვის ყოველდღიური სამოქმედო გეგმა ისედაც უნდა იყოს. მართლმსაჯულების, სასამართლოსა და საარჩევნო რეფორმასთან ერთად მთავარი მოთხოვნა ქვეყნის დეოლიგარქიზაცია იყო. ევროკომისიამ რეზოლუციაში პირდაპირ ჩაწერა, რომ მთავარი პრობლემა ქვეყნის ოლიგარქიული მმართველობაა. გული არ არის, მაგალითად ჩვენ ვიხილეთ ევროპული პერსპექტივის გზაზე მდგომ ქვეყანაში რუსული კანონის მიღების მცდელობა, რომელიც თავისთავად პირდაპირ წინამდგომში მოდიოდა მთლიან ფუნდამენტურ ღირებულებებთან ევროკავშირის და ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციურ ღირებულებებთან და ვიხილეთ ასევე უამრავი განცხადება ჩვენი ევროპული პარტნიორების იმ ინსტიტუტების ხელმძღვანელების, რომლებიც პირადად იღებენ გადაწყვეტილებას კანდიდატის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ნათელსფენს იმას, რომ ნაბიჯები არ არის მაშინ, როცა ქართული ოცნების ხელისუფლებამ რუსული კანონის მიღებას დაჩქარებული წესით უყარა კენჭი და მისი პირველი მოსმენით მისაღებად დღის წესრიგი შეცვალა, უკვე თვეებია საარჩევნო რეფორმა პირველ მოსმენას ვერ გასცდა. რეფორმა, რომელსაც ევროკომისია ითხოვს, და რეფორმა, რომლის მიხედვითაც ქვეყანა პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე უნდა გადავიდეს, სადაც ბარიერი 2% იქნება. არ გატარდა რეალური სასამართლო რეფორმა, იმის მიუხედავად, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ომბუდსმენის აპარატის პროექტს პარტნიორებმა მხარი დაუჭირეს, მაგრამ ხელისუფლებამ რეფორმის ჩატარება არ ისურვა. ყველა შეთავაზება წარმოადგინეთ და ყველაზე პასუხები იყო ის, რომ ეს საქართველოს არ ჭირდება, ეს არ ჭირდება სუვერენულ ქვეყანას, ან ვიღებდით სრულიად აბსტრაქტულ პასუხებს, ყოველგვარ დაუსაბუთებელს. ამიტომ ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ვენეციის კომისიის დასმა დეტალურად იქნას წაკითხული და პუნქტობრივად შესრულებული. ეს არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ეს არის გასაღები წინაპირობა იმის, რომ მივიღოთ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. დასავლელი პარტნიორების განცხადებები ნათლად აჩვენებს, რომ ევროპამ უკვე დაინახა, რა არის საქართველოს ხელისუფლების რეალური არჩევანი. დიპლომატები არ გამორიცხავენ, რომ დასავლეთმა ქართული ოცნების ლიდერებს ინდივიდუალური სანქციები დაუწესოს. იმეც იტოვებენ, რომ ევროპა ქართველი ხალხის ნებას მთავარ არგუმენტად მიიღებს, როცა სტატუსის მინიჭების განხილვის საკითხი დღის წესრიგში ისევ დადგება. თუ მაინც
მოხდება თავშეკავება. Თუ მაინც შეძლებს და გვარად მოხდება ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინება, რომელიც ეხება საერთო სასამართლოებს და რომელიც ეხება იმ კანონს დეოლიგარქიზაციის შესახებ. Შეიძლება ეს 12 პუნქტი არ შესრულდეს იდეალურად, მაგრამ მიღებული იქნა პოლიტიკური გადაწყვეტილება ევროკავშირში და ამის შანსი და პერსპექტივა ჯერ კიდევ არის. Საქართველოს ხელისუფლება ხელს ოპონენტებისგან იშვერს. Ამბობს, რომ ოპოზიციამ 10,000-ობით მოქალაქეს ილუზიაში ოქმნა და დააჯერა, რომ მართველი გუნდის არჩევანი რუსეთის გზა. Ქვეყნის პრეზიდენტი ბრალს ოცნებას დებს, თუმცა ჯერჯერობით თავს იკავებს გამოიყენოს მის ხელთ არსებული შესაძლებლობა 12 პუნქტიანი გეგმის ნაწილის შესასრულებლად. Ქვეყანაში კი რეალობა ასეთია: მიტაცებული სახელმწიფო, კლანური მართველობა, საპატიმროებში გადანაწილებული მედია მენეჯერი, ოპოზიციის ლიდერი და ყველა, ვინც ქართული ოცნებისთვის მიუღებელია, და რუსული კანონი, რომელიც რეპრესიების მთავარი იარაღი იქნებოდა და რომლის იძულებით ჩაგდებასაც ქართული ოცნება კრემთან ერთად ორ კვირაზე მეტია მისტირის. Могат бурдабет პირდაპირ ეთერში სერგო რატიანი, ირაკლი ხვადაგიანი და ცოტნე კობერიძე არიან ჩვენთან ერთად, ცოტნე ამ შემთხვევაში როგორც ლექტორი, იმიტომ რომ ჩვენ ვიწყებთ განხილვას იმ თემის, რომელიც ასე ძალიან აწუხებს ახლა ქართულ ოცნებას და რომელსაც მიეძღვნა პოზიტივის სიუჟეტი, სადაც საუბარია იმაზე, რომ აი როგორ ხელიდან გავუშვით ეს ბავშვები და ჩავუგდოთ ხელში ნაცების მიერ შეგზავნილ ლექტორებს უნივერსიტეტში და ყველა ეს უნივერსიტეტი მოწამლულია ასე ლექტორები და შესაბამისად ისინი წამლავენ ქართველ სტუდენტებსაც და ეხლა ჩვენი დანაშაულია რომ ეს მომენტი ვერ გავითვალისწინეთ და არის უკვე გარკვეული თვითგვემაც და სასოწარკვეთაც არის და ალბათ შესაბამისად პარალელურად ამ სასოწარკვეთის პარალელურად ამუშავებენ გეგმებს როგორ მიწვდნენ ეხლა ამ ახალგაზრდობას და ბუნებრივია როგორც რუსული პროპაგანდა ამას მოითხოვს წამოვიდა უამრავი აბსურდული ტერმინი მაგალითად როგორც არის ლიბერალური ფაშიზმი რაც ეხება ბოლშევიკ და ფაშიზმს და იხმარება, ანუ თავის თავზე კი არ ხმარობენ ბოლშევიკს, რომლის ნამდვილი წარმომადგენლები ისინი არიან და ირაკლი ყველაზე კარგად ისაუბრებს ამაზე, არამედ საუბრობენ სწორედ მეორე მხარეზე ამ ტერმინოლოგიით და ეს ტერმინოლოგია ისეთივე აბსურდულია, როგორც სატანისტებთან ბრძოლა და ეს ტერმინიც გამოიყენა, რომ სატანისტების ფორმაში იყვნენ ჩაცმულები, რამდენიმე დაინახა თურმე ღარიბაშვილმა ამ აქციაზე სატანისტების ფორმაში ჩაცმული ახალგაზრდები, სატანისტებთან ბრძოლა და რაღაცა ლიბერალურ ფაშისტთან ბრძოლა, მთავარი ასე ვთქვათ პროპაგანდისტული მესიჯია რუსული, რომელსაც რასაკვირველია სიტყვასიტყვით იმეორებს ქართული ოცნება, ისევე როგორც ბევრ სხვა გზავნეს, მათ შორის ამ რუსულ კანონთან დაკავშირებით. მოდი ჯერ ამაზე ვისაუბროთ, რა მომენტი გაუშვა ხელიდან ხელისუფლებამ და როგორ მოხდა, რომ მათი პროპაგანდის სამიზნე ვერ არ აღმოჩნდა თუ ვერ აღმოჩნდა ის ახალგაზრდები, რომელსაც რომლებმა ეხლა მათ რეალური პრობლემა შეუქმნეს. ეხლა როდესაც საუბარია რომ ნაცების მიერ შეგზავნილი ლექტორები, ეხლა დიტო სამხარაძე ლექტორად ნამდვილად ვერ გამოდგება, იმიტომ რომ უბრალოდ საშუალო სკოლის განათლებაც კი არ აქვს, მე მგონი, მაგრამ და ბევრი ასეთი კოცი, ასე ვთქვათ, ლექტორი, იმიტომ რომ რამდენიმეს გარდა უფრო უჭერთ, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით. თუმცა არიან ისეთებიც, რომლებიც ლექტორები იყვნენ კობახიძის ჩათვლით, პაპუშვილის ჩათვლით და მათ შორის კიდე სამხარაძე კი არა, ვინ იყო კიდე ერთი ესეთი ცნობილი ქართული ოცნების ცნობილი წარმომადგენელი, რომელიც კარგი რეპუტაციით სარგებლობდა მანამდე ჟურნალისტებს კი არა, სტუდენტებში. კარგით, მოდით ნახოთ ეს ჯერ პაპუაშვილის განცხადება და შემდეგ გავიხსენოთ მისი გვარი. ახალგაზრდები, რომლებიც ხდება შეშვება ამა თუ იმ ლექტორთან აუდიტორიაში, ნახეთ ბოლო ფაქტი, ირაკლი კობახიძეს ლექციაში ცდელობა იყო ჩაშლის ადამიანი, რომელიც სტუდენტიც კი არ არის და პირდაპირ პოლიტიკურად ანგაჟირებული ათასლარიანი ახალგაზრდები, რომლებიც ცდილობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის კოორდინირებით არის ცდილობა, რომ ადამიანების ზიზღის ობიექტები გახადონ. ამ გარემოში ცდილობს, რომ გვამყოფოს ჩვენ ოპოზიციამ და სწორედ ეს სეგრეგაცია და თანამედროვე ფაშიზმი დაამკვიდროს. ხო, მინდა რომ ირაკლი შენგან დავიწყო საუბარი, იმიტომ რომ აი შემოიტანეს ეს ტერმინოლოგია, თანამედროვე ფაშიზმი, თანამედროვე ბოლშევიზმი, აი პაპუაშვილმა კიდე ერთი სინქრონი ჰქონდა, როდესაც პარლამენტში გამოდიოდა დღეს სიტყვით, რომ აი არიან ტყავის
ეჯაკებში ჩაცმულები, როგორც ძველი ბოლშევიკები და რაც გააკეთეს ბოლშევიკებმა, იგივე საკეთება, ანუ რაც მათზე უნდა ვთქვათ, როგორც საქართველოს თავისუფლების გამყიდველებზე ეხლა, რომლებიც პირდაპირ თავისი ხელით აბარებენ რუსეთს საქართველოს მომავალს, იგივე სიძახიან მოწინააღმდეგე მხარეს. აი, რა არის ეს ტერმინების და ვისთვის არის ამ ტერმინების გამოყენება დამახასიათებელი და შეცვლა ამ ტერმინების მნიშვნელობის? საღამშედავდეს, ძალიან მარტივი არის, ანუ ერთი მხრივ ხა ქართული ოცნება, ეგრეთ წოდებული, უკვე ძალიან კომიკურად ჟღერს თვითონ ამ პარტიის დასახელებაც კი მიხედვით იმისა, რომ 8 წელზე მეტია მათ მართველობის ქვეშ ვარსებობთ. ეხა უკვე ცინიზმის ზღვარს მიღმა არის, რომ აი ქართული ოცნება, თურმე რა ყოფილა ქართული ოცნება, რომ საქართველო არ იარსებოს რეალურად, ხო? ანუ ერთი მხრივ ისინი არიან ძალიან რთულ მდგომარეობა, შეიძლება ითქვას საიტნოტში, გამომდინარე იქიდან, რომ აღმოჩნდა, როდესაც მათ გადაკვეთეს ის ზღვარი, რისთვისაც რეალურად ეს პოლიტიკური ძალა ემზადებოდა და რასაც ემსახურებოდა მთელი ამ წლების განმავლობაში, ხო? საქართველოს რუსეთიზაცია, ორგანულად სრულიად რუსულ სივრცედ გადაქცევა, შეიძლება ქაღალდზე დარჩენილი სახელი საქართველოს დარჩეს, მაგრამ იყოს ფაქტობრივად რუსეთი. ანუ როდესაც აქ მივიდა საქმე, მოულოდნელად მათ დააფიქსირეს, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში ნაშენები ეს პროპაგანდისტული მანქანა ისევ ვერ მუშაობს, როგორც წარმოიდგინეთ. დაახლოებით იგივე ტიპის შეცდომის მსხვერპლი აღმოჩნდა, როგორც პუტინი, რომელმაც თვითონვე დაიჯერა საკუთარი პროპაგანდა, რომ აი უკრაინა სამხრეთში იარაღს დაყრიდა, ხო? ანუ გავნიერა იქიდან, რომ მართლა ესეთი სწრაფი და რადიკალური ამოცანა წინა წლებში არ ყოფილა. ანუ მათ ახლა დაჩქარებით მოუწიათ, აი ესე ნაჯახით გაეტანათ ეს რუსული კანონი და ერთი დარტყმით გაენადგურებინათ სამოქალაქო საზოგადოება, თავისუფალ მედია, ამავდროულად ამავდროულად. შესაბამისად, ის რაც აქამდე მათ გამოსდიოდათ და მუშაობდა და მათ შორის იგივე ახალგაზრდების მიმართ, ხო, რომ აი პოლიტიკის როგორც ასეთი ცნების დისკრედიტაცია სრულიად რაღაცა ესეთ ნიჰილიზმში გადაგდება მთელი თაობის, რომ ისიც რა თქვენ პოლიტიკაში არ უნდა პოლიტიკაც უდი საქმეა, თქვენ არ გეხებათ, შეგიძლიათ აპოლიტიკური იყოთ, ხო? ეს ამას ჭირდებოდა დრო, ეს მიდიოდა ესე ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, დორეთ და უეცრად მათ დააფიქსირეს, რომ ეხლა როდესაც მათ უწევთ დაჩქარებით გააკეთონ ის, რაც მათ ევალებათ საკუთარი პატრონებისგან, აღმოჩნდა, რომ ეს არ მუშაობს. ამიტომ ეხლა არიან ძალიან ესე ვთქვათ კრიზისულ მდგომარეობაში, ჩემი აზრით, და სავარაუდოდ ეხლა შიგნით მათ შედასამზარებლოს, ვინც იცნობს, ძალიან ესეთი მეტყველი სცენები იქნება კულისებს მიღმა ქართული ოცნების ვერტიკალის, რომ რა უნდა ქნან, ანუ ყველაფერი, ყველა იარაღი უკვე გამოყენებულია, მეთოდური, ასე ვთქვათ, სახელმძღვანელო მითითებები, რომელიც მოდის რუსეთიდან, აღმოჩნდა, რომ ისიც აქ საზოგადოების უმრავლესობაზე, როდესაც ესეთი სამწუხაროდ სხვა არჩევანის ზღვარზე დგება ქვეყანა, დასავლეთი თავისუფლება, განვითარება, კეთილდღეობა თუ რუსეთი და რუსეთის ნაგრევებში ყოფნა აქ არ მუშაობს და ამიტომ რაღაცნაირად ეხლა ამ ხანების განმავლობაში აი ეს მექანიკურად, როდესაც რაღაც პრიმატი ჩაიგდებს რაღაც ინსტრუმენტს ხელში და თითებს აჭერს ინსტრუმენტს და რაღაცა მუშაობს და შემდეგ ამოიწურება და მაინც აგძელებს, დაახლოებით იგივე ფაზაში არიან. და ეს რიტორიკა ეხლა რაც გვესმის მათი მხრიდან, ხო, ეს აბსურდული ტერმინოლოგია რაღაცა, აი ძალიან, აი რატო ხდება ამისი გამოყენება ეხლა ამ ტერმინოლოგიაში? ეს არის ის მეთოდური მითითებები, ისევე რომ როგორც ეს სრულიად რუსული კოპი-პეისტით გამოტანილი კანონი, რომელიც მათი მფარველების, მათი პატრონების გაგებით უკვე ჩვენ საზოგადოებამ ზანუნდა ყოფილიყო, რომ ეს ჩაეყლაპა, თავი დაეხარა და ამას შეგუებოდა, ხო? ანუ ის კანონი არის რუსულ საბჭოურ მენტალიტეტზე მორგებული, რომ აი აგენტი მიაკრანი არლიყი ადამიანს და გარიყონ და შემდეგ მისი ფიზიკურად მოსპობა უკვე დროის ამბავია. და აქვე აი ეს ტერმინები ფაშიზმი, ნაციზმი, ეს ლიბერალური ფაშიზმი, ლიბერალები, როგორც ასე ვთქვათ, ისისლიანი ლიბერალები, რომლებიც ცდილობენ ჩვენი იდენტობა წაგვარქვეთ, ან უკვე ეს იდენტობაც ისევ აღარ მუშაობდა და ამიტომ პირდაპირ ამბობენ, რომ ეკლესიას ებრძვიან, პატრიარქს ებრძვიან. ანუ ეს ინსტრუმენტი რა დარჩა, რომ
anu identoba da iqo, imita ro aket iqo identoba romelits iqo evropuli da ches teli tavari mesedji iqo ro chveni identoba ari evropuli da amitom am identobis tsartmeva ari evropulis karebis da evropulis karebis da kargat chan shemdeg ro ai rogor khedavan iseni tavian tavs iseni nesaptar tavs agvinebben sakhelmtsipostan ragats eset tipiv rusul gagebas dzerjava anu ragatsam katsri zalaze agebuli vertikali da ახლა ღარიბაშვილიც, რომელიც ასე უკიდურესად კარიკატურული პერსონაჟია, უბრალოდ ჩვენ ტრაგედია არის, რომ მაინც ჯერ კიდე ძალაუფლების ინსტრუმენტები მის ხელში და მისი, ასე ვთქვათ, გარემოცვის და მისი მეპატრონის ხელშია დარჩენილი, პირდაპირ გვითხრა, რომ როგორ ხედავენ ისინი სახელმწიფოს, ხო? ჯარი, პოლიცია და ეკლესია. ანუ ყველაზე ავტორიტარული, ვერტიკალური, ასე ვთქვათ, ძალაზე და მორჩილებაზე დაფუძნებული ინსტიტუტები. ეს არის, რასაც ისინი ხედავდნენ, რაც ეგონათ, რომ ეს იყიდება საზოგადოებაში. რაღაც დროის განმავლობაში ეს მუშაობდა, გამოიჩინა, რომ დროის რესურსი მათ ჰქონდათ. ეხლა დრომაცაც ნამდვილად მუშაობს რუსეთის კრიზისული მდგომარეობის გამო, მისი იზოლაციის, სამხედრო მარცხის, ჩამოშლის, დეზინტეგრაციის. ამის ფონზე მათ უწევთ დაჩქარებით გაატარონ აქ რუსული კურსი, რომელიც აღმოჩნდა, რომ უკვე ჩვენ საზოგადოებას ესე მარტივად თამაშს ვეღარ მოახვევ თავზე. წინააღმდეგობა იქნება, ესეთი ემოციური აფეთქება თუ ორგანიზებული თუ ხანგრძლივი, ეს კიდე მეორე საკითხია და ეს ჩვენთვის უნდა იყოს გაკვეთილი. ხა დავფიქრდეთ, ხო? მათ ეს გაკვეთილი ნახეს, ეხა ცდილობენ, რომ რაღაცა გზა მონახონ, რომ საზოგადოებაზე ზემოქმედება მოახდინონ და ცდილობენ, რომ აქედან რაღაც დასკვნები გამოიტანონ. მიუხედავად იმისა, რომ სპანიკურ რეაქციებს ხედავთ და რაღაცნაირად ცდილობენ, რომ გასაღები იპოვონ ისე და მოარგონ ამ საზოგადოებას, მაგრამ ჩვენც უნდა დავფიქრდეთ, რომ აი რა გვაჩვენა ამ ბრძოლამ, რომელიც ტაქტიკური თვალსაზრისით დამთავრდა საზოგადოებების გამარჯვებით. მაგრამ ეს სტრატეგიული ბრძოლა გვაქვს, ცოტა ოდო მოგვიანებით გადავალთ, ხო, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, მაგრამ სერგო, რომელსაც ამდენი ხანი გაქვს გამოცდილება სტუდენტებთან ურთიერთობის, ხო, და აი რა მომენტი გამორჩა, ანუ რა მომენტი გამოგჩა ყველა სიამდვილეში, იმიტომ რომ ეხლა მე და ცოტესაც ხშირად გვილაპარაკი, რადგან ახალგაზრდა იყო, უფრო სულ მაინტერესებდა ახალგაზრდების განწყობა პოლიტიკის მიმართ და პრინციპში ცოტენ ყოველთვის უფრო კარგად ვილაპარაკებს, მაგრამ ფრუსტრირებული იყო იმით, რომ რაღაცა ვერავინ ვერ მოიბა ეს ახალგაზრდობის განწყობა, ვერავინ ვერ გააღვიძა აქტიურობის სურვილი. ამაზე ვლაპარაკობდით და რაღაცა თითქოს ეს სტუდენტობა იყო მიძინებული, რომელიც ინდიფერენტულად იყო განწყობილი ქვეყანაში არსებული სიტუაციის მიმართ. და უცებ გამოიღვიძა ამ ძალამ და გამოიღვიძა, ჩვენთვისაც სიურპრიზი იყო ეს, მაგრამ კიდე უფრო დიდი სიურპრიზი იყო მათთვის, რომლებიც ფიქრობდნენ, რომ ეს პრობლემა მოგვარებული აქვს და ამიტომ იქ საერთოდ იმაც ყურადღება არ უნდა მიაქცია. რა გამოგვეპარა? ხო, სინამდვილეში ეხლა რაღაც სასწაულ, ანუ ყველა ისე ლაპარაკობს, როგორც რაღაცა სასწაულზე, რომელიც ვიღაცას გამოეპარა, რაღაცა ხდებოდა ამ დღის განმავლობაში და აი ვიღაცა. არა, არაფერი არ ხდებოდა. ძალიან მომწონს ის, რომ არაფერი არ ხდებოდა. სინამდვილეში ძალიან მარტივი რამე არის, არსებობს თაობების ლოგიკა და თაობის ფუნქციონირების ლოგიკა და ახალი, ნებისმიერი ახალი თაობა არის კრიტიკულად განწყობილი არსებული რეალობის მიმართ. ეს რეალობა პირველ რიგში არის ხოლმე თუ აკადემიური სივრცე არის, არის არაკადემიური სივრცის რეალობა და ახალი თაობის ასე ვთქვათ მეცნიერები გარკვეულწილად აკრიტიკებენ ძველი თაობის მეცნიერებს. ხო, აი ორი ახალი თაობის მეცნიერი წარმოადგენელები, ერთი მუშაობს თქვათ სიტყვაზე საბჭოთა კავშირის ისტორიაზე. რატო? იმიტომ რომ წინა თაობის მეცნიერებს ამაზე არ უმუშავეთ. წარმოიდგინეთ, საქართველოში უნივერსიტეტებში ყველა ჯგუფს ყავდა ისტორიის საბჭოთა კავშირის ისტორიის მასწავლებელი, მე ყავდა საქართველოს ისტორიის მასწავლებელი. მოსინაგლეში ხო არ მიდიოდა ამის კვლევა, ნუ ამიტომ პროტესტი, ეს ნიშა არის დამოუკიდებელი, მოვიდნენ კრიტიკულად შეხედეს ძველ თაობას, დაიწყო რაღა. აგერ იგივე ცოტნე ნახეს, რომ ლიბერალიზმის ისტორიაში, იგივე ქართული ლიბერალიზმის ისტორიაში ბევრი არ გაკეთებულა და ეს ნიშა შეავსეს. ახლა რა უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ რო ვაიმე ისინი გვიპირისპირდებიან. ჩვეულებრივად ახალი თაობა ჩვეულებრივად ხედავს ნახს და ეს არის განვითარების საფუძველი. და თქვენ ხო გახსოვთ, რომ სიტყვაზე ვაიმე ჩვენ აი წინა ხელისუფლებას წარმომადგენლებს ჰქონდათ, ჰქონდა
იმისი განცდა რომ ვაიმე ეს ახალი თაობა რატო გვიპირისპირდება ჩვენ ჩვენ ხო ამხელა ისინი გავაკეთეთ რეფორმები ჩვენ ხო კორუფცია მოუსპეთ რატო არიან ისინი ჩვენს მიმართ ტრიტრიულად განწყობილი იმიტომ რომ ახალი თაობა არის და ის რაც ჩვენ არ გაგვიკეთებია ან ჩვენ თაობას არ გაგვიკეთებია ამას დაუპირისპირდება ის მიიღეს როგორც ნორმალური ჩვენ რო ვეუნებოდით რომ იცი რა აი გახსოვთ რომ იყო კორუფცია აღარ ახსოვს აღარც აინტერესებს აინტერესებს აქტუალობა თუ ჩულებრიოთ ის თაობა იყო დაპირისპირებული ძველ ხელისუფლებას ხელისუფლება არის ერთ-ერთი რეალობა ხო ერთ-ერთი აქტუალური რეალობა თუ ახალი თაობა ხედავს პრობლემას, გარკვეულ პრობლემას და კრიტიკულად არის განწყობილი მის მიმართ. და ის რომ რაღაცა მომენტში არ იფეთქა თუ არ იფეთქა, ეს არის რაღაცა როგორც არსებითად დგება საკითხი. აი ხო თითქოს სულ იყო კრიტიკა ახალი თაობის მიმართ, ეს აბა დავასახელოთ ბოლო წლების განმავლობაში არსებითი საკითხი, სადაც ახალი თაობა არ გამოსულა და არ უთხოვს თავისი სიტყვა. წყალდიდობა იყო, გამოვიდნენ თქვენს თავისი სიტყვა. გარკვეულწილად კლუბებში შეუვარდნენ, გამოვიდეთ თქვენს. 20 ივნისი იყო, გამოვიდეთ. რატო არიან ესა უმოქმედო ყველგან, სადაც მართლა არსებით პრობლემას შეეხო ხელისუფლება, ან თუ ვიღაცას უნდა რომ ძველი თაობის ოპოზიციონერს ან ვიღაცა გვერდიძე უნდა რაცაც ის სიტყვის ის იგი გაიმეორებ, არ იქნება ეგეთი რაღაცა და ვერც იქნება. თავისი შეხედულებები აქვს, როდის უნდა გამოვიდნენ. ამ შემთხვევაში არის ხელისუფლება, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში ბევრი პრობლემა აქვს და ერთ-ერთი ესე იგი ნიშანი არის ეს პრორუსული პრორუსულობა. ნიშანი არის და არის თაობა, რომელიც კრიტიკულად არის განწყობილი ბუნებრივად, იმიტომ რომ ეს თაობა არის დასავლეთის ნაწილი. თუ წინა თაობა, ხო წესე რაღაცაში ჩვენ უნდა ვიყოთ წინ, მაგრამ ესე არის თაობებში, რომ შემდეგ თაობას ნანახი აქვს ის გამოცდილება, რაც შენ არ აქვს ნანახი. და ახალი თაობის გამოცდილება არის ახალი უნივერსიტეტები, რომელიც ნახეს მათ დასავლეთში. ნახეს სამუშაო გამოცდილება აქვს. წავიდნენ, ნახეს სამუშაო გავლენა ჩა. ანუ ისინი არიან უკვე ამ სამყაროს ნაწილი. მათთვის ეს არის სისხორცეული და უცებ აი ნახევარზე ჭრიან თუ რაღაც ერთი თითი უნდა დატოვა და არჩენ გადააგდო და ეგრე არ ამა ესე იყოს ამიტომ გამოგჩა კი არ გამოგჩა ძალიან ვიღაცა ხა მაგალითად სიტყვაზე აი შეიძლება ოპოზიციურად ან ჩვენ თქვათ რა ჩვენი დამსახურება ვიღაცის დამსახურება სულელია სინამდვილეში გასაგებია რაღაცა რეფორმაში. რაც ლექტორების დამსახურება არ არის. ანუ ნუც გადავაჭარო. ეგ ერთი, მეორე ერთი, არც ერთი ჭკუად ყოფილი ლექტორი. როდესაც შედის მაგალითად 100 კაციან ჯგუფში, ჯგუფში და ის იწყებს პოლიტიკურად რაღაცა ინდოქტრინაციას რაღაცაზე ლაპარაკს, ის აფეთქდება. შეუძლებელია შენ. შეუძლებელია ეს ხო აბსურდია. ხო, სინამდვილეში ლაპარაკი არა პოლიტიკური ინდოქტრინაციაზეა და არა რაღაცა კონკრეტულად პოლიტიკოსების და პოლიტიკური არამედ არის რაც ამად გამოგჩათ, რომ ცოდნა აი უმოცრება ძალა ეს ისეთი ხო ცოდნა აქვს და ცოდნა დაგრულდა რა ცოდნა დაგრულდა გამოცდილება დაგრულდა ნახეს ანუ ცოდნა ამ შემთხვევაში ძალა რომელსაც მათ ეშინიათ განათლება ძალა მათ შორის პოლიტიკური მეცნიერებების ცოდნა არის ძალა რომელიც და ცოდ სამყარო როგორ არის მოწყობილი იმისი ცოდნა აი კრიტიკული აზროვნება არის ის ძალა რომელიც ასე აშინებ და არიცენ როგორ მოუაროს იმიტომ რომ ცოდნას ვერ წაართვებ ხო განათლებას ვერ წაართვებ კრიტიკულ აზროვნებას ამ თაობას ვერ წაართვებ ანუ აღმოჩენ დილების წინაშე რომლის გადაწყვეტის გზები არიციან მივცეთ სიტყვა რაღაც ძალიან უნდა რაღაც მოკლედ თქვა ანუ ვისარგებლე პრივილეგიით ანუ აქ პირველ კითხვაც ამაზე იყო საიდან მოდის ეს ტერმინოლოგია ხო ანუ ეხლა ეს გასაგები არის იგივე სცენარის ნაწილი არის რომ რაღაცა მტრის ხატი და სახე შექმნან ანუ მათ არსენალში ეს ყველაზე ქმედითი მტრის ხატი ეს არის ნაცი უბრალოდ ის მივიდა უკვე იმ დონემდე რომ ყველა ნაცი ვართ ვინც არ ვიზი
მიაღწევთ მათ პოლიტიკას. ხო, რაც გულისხმობს საქართველოს გაუქმებას როგორც ასეთი, ხო? და შესაბამისად, ანუ ისევ ამ ტერმინოლოგიის, ხო, არსენალში რო აი ბოლშევიზმი, აი ხა ამ სხვერპლის მანტია მოირგეს, რომ აი ჩვენ გვდევნიან, გვაბულინგებენ ამავდროულად. ანუ რეალურად ეს არის ძალა და იგივე ხა ამ ახალგაზრდებთან და სტუდენტებთან და უნივერსიტეტებთან ურთიერთობაში ასრულებს, ანუ ეს ტიპიური ბოლშევიზმია, ის გამოცდილება, რაც საბჭოთა რუსეთმა გააკეთა ამ სფეროში, ნუ ვიტყვით და ნუ დავიახეინებთ თავს, რომ ისინი ვერ მოერევიან ამ სფეროს, ძალიან მოერევიან, თუ კი დრო ექნება თან ის. მინისტრის შეცვალეს, იმედით რომ ახალი მინისტრი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დისკრედიტირებული იყო თავისი გამონათქვამით შადრევანში მომხდარი ტრაგედიის გამო, რა უნდა და ბავშვს უმეთვალყურეოდ, როცა მას ეკუთვნის ეს ამილახვარსეს განცხადება, დანიშნეს იმედით, რომ აი ეს მოვა რაღაცა ჯადოსნური ჯოხი ექნება და ეხლა აი ეს ჯადოსნური ჯოხი ნორმალი არის, უბრალოდ რო მუშაობს ეხლა მათ წინააღმდეგ, ეს ჯადოსნური ჯოხი უკვე გამოცდილია, ეგრევე საბჭოური პოლიტიკით და პოსტსაბჭოურით, რა არის, ანუ არასასურველი ლექტორების დევნა უნივერსიტეტიდან, აკრედიტაცია, რომელიც მათ ხელში იარაღი არის, არასასურველ უნივერსიტეტს უბრალოდ პროგრამას შეუჩერებენ, დაფინანსებას შეუკვეცავენ, იგივე საკუთარი ექსელის გამოყენება, ხო, რომელიც იყო კადრების სამჭედლო სტუდენტური თვითმმართველობების სახით, ანუ ჩვეულებრივი პარტიული დანამატი, უშიშროების სამსახურის ქსელი, რომელიც სტუდენტობიდანვე იწყებს რეკრუტირებას ახალგაზრდებს. სკოლის მოსწავლეებს მაღალკლასელებს უზამენ. Ну, школа რო უკვე ჩაოლებრივი პოლიტიკური საარჩევნო ინდუსტრიის ნაწილი არის და მასოლებლების დიდი ნაწილი სამწუხაროდ იძლებული არიან, რომ აი ეს უკვე გააკეთეს, ეს ყველაფერი ხო უკვე გააკეთეს. უბრალოდ ისინი ახლა რა თქმა უნდა განწირული არიან და ეცდებიან, რომ ეს მაქსიმალურად კმეთად გამოიღონ. რიგ სივრცეებში ეს გამოსდით კიდევაც და ჩაოლებრივი ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ნებისმიერი ლექტორისის სინდისის გამომიუღებელი არის ახლა პოლიტიკური პროპაგანდა აწარმოოს ლექციის დროს, ან რაიმე პროფესიულ ეთიკას გადაუხვიოს რიგ უნივერსიტეტებში, რომელიც მათ მიერ არის მართული და მათ ხელშია. ზუსტად ეს ხდება, ზუსტად ამ გასულ წელს წლის ბოლოს იყო, რომ ჩვეულებრივ არათუ პრორუსული თუ არათუ პროუცნება პროპაგანდა, პროსტალინური და პროსაბჭოთა პროპაგანდა მიმდინარეობს. ეს ყველაფერი მასწავლებლები მათ ხელში იყო, როგორც ადმინისტრაციული რესურსი უნივერსიტეტ ჩე ხა იქ სადაც ქონდათ ილიას უნივერსიტეტი ამ თვალსაზრისით რაღაცნაირად გადარჩა როგორც სახელმწიფო უნივერსიტეტი, მაგრამ ვთქვათ მიხეილ ჯავახიშვილის ივა რატო გადავეკეტე მიხეილ ჯავახიშვილს ივანე ჯავახიშვილის სახელობის ჯავახიშვილის უნივერსიტეტში რა უცნაური წამოცდენა იყო. მათ ქონდათ რაღაც, ახლა გვახსოვს, რომ მაგალითად იაგო კაჭკაჭიშვილი ძიდებნებოდა, იყო რაღაცა. ახლა მარტო ამ ხელისუფლების დროს არა, სამართლიანობა მოითხოვს, რომ წინა ხელისუფლებასაც სულ ქონდა სისტემა, იყო ესეთი, რომ ამას ქონდა ამ ცდელობა ყოველთვის რეპრესიის. მოდი ახლა არ დაჩაგროთ ცოტნე და ცოტნე, აი რა დავინახეთ ამ ახალგაზრდების სახით, რა არის საშიშროება და რა გვაძლევს იმედს? ხო, ერთი ორი სიტყვით გამოიხმარო რომ პოსტი ის იქეწერა, რომ შევიპარეთ, შეპარული ვარ, პირიქით მოუძდეთ თელსანათესაოს, თელსამეგობროს, იმდენად მიხაროდა და ჩემთვის სიამოვნების ამბავია და არათუმალავ პირიქით. ერთ-ერთ ყველაზე სასიამოვნო პროცესია ჩემ ცხოვრებაში, რაც მომხდარა, რომ ხა ვასწავლი ჩემ სტუდენტებს. რაც შეეხება ზოგადად ახალგაზრდებს, ერთი რამე მინდა კარგად გავიაზროთ. ეს თაობა არის დამოუკიდებელი საქართველოს როგორც რესპუბლიკის შვილები. აქ არიან დაბადებული გაზრდილები. ამ თაობისთვის სამშობლო არის რესპუბლიკა დამოუკიდებელი საქართველო. და როგორც ყველა შვილი რაღაცის გავს მშობელს, ისე ეს თაობა გავს მის სამშობლოს, დამოუკიდებელ საქართველოს და რითიკოს. საქართველოსთვის დამოუკიდებელი რესპუბლიკისთვის რუსეთი არის მტერი. ამ თაობისთვისაც ცხადად რუსეთი არის მტერი. დამოუკიდებელი საქართველოსთვის ერთადერთი ვექტორი არის დასავლეთი. ამ თაობისთვისაც ერთადერთი ვექტორი არის დასავლეთი. საქართველოს როგორც თავის რეგიონში რაღაც გამოირჩევა და ყველას გვენანება რომ ეს ქვეყანა ხა ამათნაირი იყოს, ეს თაობა ამ გარემოში ჩემი აზრით გამოირჩევა და ვერა თქვა ბრავალფეროვანი და ბეწელიანია. აი როგორც რაღაცნაირად აი ძალიან გავს, იმიტომ რომ მისი სამშობლო ესეთია, სხვანაირი პერსპექტივა მე არ დაუნახია. თუ წინა თაობის რომელსაც დიდი დამსახურება მესმის, მაგრამ სხვა ალტერნატივას იმის გონება შეუძლებს უარსებია, იმიტომ რომ დამოუკიდებელი საქართველოს რესპუბლიკა მისი სამშობლო არ ყოფილა. აი თურმე შეიძლება სხვა ქვეყნის ნაწილიც იყო ეს დაშვებული ყოფილა, ამ თაობისთვის ეგეთი დაშვება არ არსებობს. ანუ ეს არის made in Georgia თაობა. აი რომ მიხვალ რაღაც უკვე ხარისხიანი პროდუქტები რო ხდება საქართველოში დამზადებული, აი პროფესიონალი ფეხბურთელიც უკვე ხო აი ამ თაობაში გაჩნდა. მოიცი უკვე არას კევი დღე ახში რა თქმა მოხდა, იმიტომ რომ კვირის სხვა დღეებში იცი რომ მუშაობ და პარასკევი
შეგიძლია დაისვენ უკვე ესეთი რაღაცები ამ თაობაში გაჩნდა და ეს თაობა არ დათმობს ამ ქვეყანას იმიტომ რომ ამ სამოქალაქო იდენტობას რომ მივირვანდნენ ქართველი ეთნიკურობის მიღმა სწორედ მოქალაქე ქართველი ეხლა ჩდება და ეს თაობა აკეთებს. და ამიტომ გონია რომ როგორც უცად საქართველოს იმაში ძგვანან რომ შეიძლება ზოგჯერ გონია რომ აი ჩუმად არის, ყარად არის, არ ჩასვა რა სწორ დროს, სწორ მომენტში რაღაცას მაინც ის ისაც რაც გაგაოცებს და შეგაყვარებს თავს, ეს თაობაც ეგეთია რომ აი თუმე ფლეგმა გვეგონა, ჩუმად არის, სწორ დროს, სწორ მომენტში გამოვიდა და ხმა ამოიღო. ეს არის ფაქტი. და ამას ვერანაირი პროპაგანდა ვერ უშვებს. აი ეხლა ამბობდა ირაკლი რომ შეიძლება ნუ გონია რომ ესე რომ ამის გადატეხვა არ შეიძლება. შეიძლება ალბათ ყველაფრის გადატეხვა შეიძლება როდესაც ესა ტოტალური პროპაგანდა და ტოტალიტარიზმი გაქვს და დრო ჭირდება ამ ყველაფერს, ხო ესე მარტივად არის. ოღონდ ვისთან არის ეს პროპაგანდა? ნახე, ბოლშევიკს როგორ ეძახიან ახლა? მე ჩემ სტუდენტებს, ჩემს თაობას მაგაზე გაგვეცინება. მაგრამ ხო ბოლშევიკს ეკეთე ვისთვის ამ პროპაგანდას აწარმოებენ პოსტევის მაყურებლებს, იმას უყვართ ბოლშევიკები. არ ვიცი, მე ბოლშევიკს ამძრე, ჩემ თავს შეაყვარებენ იმას. ლიბერალის ძახილი გააგრძელონ, ამას უჭერდი. უფრო შეაძლებენ ჩემ თავს პოსტევის მაყურებლებს. და ფაშისტები რომ შეუძლებენ. ხო, ფაშისტებიც უფრო მეტად უყვართ, რას მეუბნები? ანუ გიждებიან საბჭოთა კავშირზე და ფაშისტებს, ანუ ეგეთი ხალხი არიან. ანუ შეუძლებელია ეხლა პროპაგანდას როცა აწარმოებს შალვა რამიშვილი, რომ სახშირათობ უფრო არის რაღაცა ამორალურობის გაკვნევა, სა კინოს რო ვიღებდეთ ამორალურ კაცის როლი ჭირდებოდეს, იმას ავიყვათ, იმიტომ რომ აი დაწყებული ყველაფრით ჩაი აი ერგება ამ როლს, რა როლიც აქ ხაგობდა რა კაციც არის. შეუძლებელია შალვა რამიშვილის პროპაგანდით ეხლა ამ თაობას რამე დამართო. პირიქით ის რომ აი რა რო წეულისო და ძუძუები გლოცავენ შობლის აყოთ ეგრევე შალვა რამიშვილო გაგინებს სიანდულეში პირიქით მატებს ღირსებას, იმიტომ იქ არის უღირსების ეტალონი. დაკეთ ხარეს დგას ღირსება. მაგიტომ არ მათი პროპაგანდა ვარდი, იმიტომ რომ მათი პროპაგანდა რა ზდგას უღირსობაზე, რომ მე თუ რუსებს დაუწები, მე თუ არ ვიქნები თამოყარი ადამიანი, სამაგრად შეიძლება მშვიდობა კონდეს. მაგრამ ამ მშვიდობის ფასი ის იქნება, რომ ჩვენ ვიყოთ ესეთი უღირსები და ბანძები. და რუსეთს ეგეც საკუთრივ უყვარ, შე თუ ხაჭაპურებს დაუწობ და ღირსება არ იქნება, ეგეთი უყვარხარ. მაგრამ ამ თაობისთვის ღირსება პრიორიტეტული. ღირსებით მოპოვებული მშვიდობაც და ამ ყველაფერს უნდა ახდეს ან თავისუფლება. ეს ღირებულება აქვს, იმიტომ რომ ეს არის დამოუკიდებელი საქართველოს შვილი თაობა და ჩვენ მშობელი საქართველო იყო ეგეთი თავისუფალი. არათავისუფალ საქართველოს ჩვენ წამი არ გვიცხოვრია. ამიტომ არ დაუშვეთ, რომ არათავისუფალი ეს ქვეყანა გახდეს. ამიტომ ვერაფერს ვერ უზავნ. არცად გამოეპარა რა კი იციან, მაგრამ სხვა შანსი არ დარჩა. ხა იმეც რომ შეხვედა, ვიქ ხო ეთქვა რომ ახალგაზრდას არ მესაუბრებიან. შეუძლებელია იუმორინა 2030-ით მესაუბრო, რომელიც აი სულ ერთ და იგივე გადის. ანუ არც კი ცდილობ ხუმრობა რომ ხუმრობა მე რო გამეცინოს ეგეთი გააკეთო. რაღაც რა ვიცი, საინფორმაციოს ყველაფერი სერიალსაც კი ისეც უშვებენ, რომ მე ზედარ შევხედონ. არც ცდილობენ ახალგაზრდას დაელაპარაკო. მთელი ფსონი დადეს იმ ადამიანებს, რომელსაც როგორც ახალგაზრდა ძულს ამ ქვეყნის არარუსული პერსპექტივა არ მოწონს. საერთოდ აი მოწონს ეს ცეხავიკი ბიძინა, რომელიც პოლიტიკოსიც ისეთია, მათი ოცნება რო იქნებოდა. რა ესეთი ქართული ოცნება აქვს დახატული, რომ თან პოლიტიკაში კი არის, მაგრამ თან არ დაგვენახება რა ეგეთი კაცია თავისი მონები ეყოლება და ეს ჩვენთვის მიუღებელია. ეგეთი ხალხი არის ჩვენთვის ბანძები. ეს არის პრობლემა. ახლა მე ხა მეორე პრობლემა ის არის, რომ გამოიქნება სახალგაზრდა ძალიან ძალიან ცხადად, ასევე მისნაირი და ხარისხენი ჭირდება აქეთ ხარეს, რომ ეხლა პარტნიორებად გამოვიყენოთ და ქართულ თემას გაგვაშვებინოთ. ეხლა მთავარი პრობლემა და ამოცანა ეგრეა, ალბათ შემდეგი კითხვაც იქნება, მე რა ვშვებით და მაგის პასუხი ეს. კი, სანამ მე რა ვშვებით, ერთი რამე მინდა წარსულზეც თქვა, იმიტომ რომ ეს ისტორიული გამოცდილება და ეს კოლექტიური მეხსიერება თავის საქმეს აკეთებს და არის უმნიშვნელოვანესი. და როდესაც ახ კოპირება ხდება რაღაცის რუსეთიდან, მათ შორის მესიჯების, ხო რუსეთს აქვს თავისი სხვა აბსოლუტურად სხვა ტიპის გამოცდილება. ის ყოველთვის იყო რაღაცა დიდი იმპერია, რომელსაც მუდმივად ჰქონდა ესე იმპერიული მისწრაფებები და ხალხიც ყველაზე მეტად რაც მას ჭირდებოდა იყო რომ ეცხოვრათ ქვეყანაში, რომლის იმპერიული ამბიციები იყო დაკმაყოფილებული. ასე მოდის საუკუნეებით და ასეთია რუსული ცივილიზაციის მოდელი და ამ მოდელში ის ფუნქციონირებს და ამ მოდელზეა მორგებული პუტინის მართველობაც, ხო? და შესაბამისად ის მესიჯ ბოქსები, რომელიც მას აქვს, რომ ფაშისტებზეა თუნდაც იმიტომ რომ მათი მთავარი ხა ეს არის რომ სამამულო ომში მოუგეს ფაშისტებს და ეხლა ისევებზეა ფაშისტებს როგორც მეორე მსოფლიო ომის დროს, აქ ეს მესიჯი დას. ამიტომ მათ მიერ გადმოღებული ეს მესიჯ ბოქსი სიამ
სინამდვილეში აქ კარგავს ყველანაირ ძალას და მის შინაარს, რაც ის შეიძლება ქონდეს რუსეთში და რითაც ის შეიძლება რუსეთში ამან იმუშაოს. ასევე ჩვენი იდენტობა ეხლა განსხვავებით რუსული, აბსოლუტურად განსხვავებული რა, არაფერი არ გვაკავშირებს ჩვენ გარდა საბჭოთა გამოცდილებისა რუსეთთან, ხო? ჩვენი იდენტობა მოდის მე-19 საუკუნის 60-იანი წლებიდან, როდესაც რაც ილია ჭავჭავაძეზე ქონდა ადრე გადაცემებში ამ საშუალება რომ უფრო ღრმად გველაპარაკა. Am 60-იანი წლებიდან შეიქმნა ისეთი ბევრი ისეთი მოძრაობა, ხო, მათ შორის ერთმანეთთან დაპირისპირებული მოძრაობა, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა პირველ რესპუბლიკას და პირველი რესპუბლიკის მეხსიერება, მიუხედავად იმისა, რომ ის არის სამწლიანი მეხსიერება, არის უკიდურესად მნიშვნელოვანი. 9 აპრილის გამოცდილება არის უკიდურესად მნიშვნელოვანი. მათ შორის ეს მეხსიერება, რომელიც კიდევ ახალია და მას რაღაც დაძველება ჭირდება, მაგრამ ვარდების რევოლუციის გამოცდილებაც, ეს კოლექტიური მეხსიერება არის ის, რაც ეხლა თამაშობს ძალიან მნიშვნელოვან როლს და რაზედაც დგას ჩვენი იდენტობა. ეს ამას ირაკლებას წარმოახსნა გამოცდილებაზე ყო ჩემი დოქტორი და ილიაზე. მე არ დამიგეგმავს ასე თუ არ დამიგეგმავს რომ ლექტორები და სტუდენტები მომიყვან, ასე აღმოჩნდა. და ანუ და აი ძალიან საინტერესო იყო რაც თქვა რა ეხლა რითაც გამიჩნდა ინსპირაცია ამ კითხვის რომ როდესაც ისინი ლაპარაკობდნენ იდენტობაზე ხელშესახები არაფერი არ აქვთ და მხოლოდ დადიან ეკლესიას ებრძვიან. ანუ საფუძველი ის რომ იდენტობა ჩვენი არის დასავლური, ევროპული, დამოუკიდებელი და თავისუფლებისკენ სწრაფვი, ხო, და ეს იმ სამ წელში იმდენი რამე მოვასწარეთ პირველი რესპუბლიკის დროს, ამიტომ არის ამ მეხსიერების გაცოცხლება ასეთი მნიშვნელოვანი, რომ ვერაფერს ვერ უშვებიან ამ იდენტობას. და ეხა დაიყვანეს ეს რაღაცა კორუმპირებულ საეკლესიო ინსტიტუციაზე ეს იდენტობა და რეალურად ეს რამდენად მუშაობს ახალგაზრდებისთვის. რაც თქვენ ამბობთ, რომ ანუ გადმოღება, კოპირება რუსული სამყაროს შიგნით გამომშვებელ მესიჯების, ნუ ნახეთ კიდევ ერთად იცილეთ ერთხმები, რომ აქ არ მუშაობს, თუმცა ახლა სატანებთან დენატიფიკაცია, ხო? ანუ ვერ ვიტყვით, რომ ეს საერთოდ არ მუშაობს. მუშაობს ზუსტად მხოლოდ იმ სეგმენტზე, რომელიც დიდი ხანია ამ პოსტსაბჭოთა პროპაგანდას ხავს დაჭერილი. და ძველი საბჭოთა გამოცდილებაც აქვს. Ну, ეხლა თაობის პრობლემა ეს იმედად არ არის, ამდენად არის მენტალობის. ხო, აი ცოტნე რა სამბობდა, რომ აი ის ენა, რაზეც რეჟიმის პროპაგანდა, მის ტელევიზიები, ეს ციფრული ინსტრუმენტები ლაპარაკობს, ზუსტად მათ ელაპარაკებ. აი ხა ჩემი აზრით ეს კრიზისიც არის, რომ აი მათ უკვე აი საკუთარი მცირე სეგმენტის სახელმწიფო აპარატის უშიშროება, პოლიცია, ბიუროკრატია და ძალიან მცირე ესეთი ბირთვი აი ტიპიური საბჭოური მენტალობის ასაკიდან გამომდინარე კი ან ღირებულებებიდან გამომდინარე აი ეს სეგმენტი ყავს საზოგადოების, რომელიც ჩანს რომ არ არის დიდი, არის სადღაც 10-15%, რაც გამონკითხებში ჩანს, რომელიც ამბობს რომ არ მინდა დასავლეთი და მირჩევნია აი აქ ვიყო, რასაც თავაზობს მას ბიძინა და რუსეთი. ანუ აი ამას ელაპარაკება ეს პროპაგანდა. ამიტომ ეხლა არიან საერთოდში, რომ იციან, რომ ამის იქეთ თუ უნდა თავისი მესიჯები გაიტანონ, ეს უკვე ძალიან სამუშაოა. ამისთვის კიდე დრო არის საჭირო, რაც ამ მომენტში ჩვენ სასარგებლოდ მუშაობს. და ზუსტად აი ამ სეგმენტზე არის გათვლილი ის მესიჯები, რაც თქვით. და ესეც არის, ანუ საბჭოთა მენტალობის რატო ლაპარაკობთ, აი ეს აღქმა, რომ რა არის საქართველო, როგორც პოლიტიკური იდეა, ქართველობა, როგორც იდენტობა, არ არის ის, რაზეც ახლა ჩვენ თანხდებით, ხო, რაც მოდის მე-19 საუკუნიდან, განმანათლებლობიდან, ევროპული იდეებიდან, არ მხოლოდ იდეებიდან, არამედ პრაქტიკიდან, ხო, მთელი ეს იდეები, თანასწორობა, დემოკრატია, ადამიანის უფლებები, რესპუბლიკა, რაც რუსეთის იმპერიის პირობებში იდევნებოდა, მაგრამ მაინც იხარა ჩვენ საზოგადოებაში პრაქტიკულადაც ხორციელდებოდა და მithumetes ამ დამოუკიდებლობის 4 წლიანი, ანუ 17 წელს უნდა მივათვალოთ სანამ დროებითი ფაზა არის, ამ პერიოდში ინსტიტუციურად გამართა და შემდეგ 2000 წელი დაჭირდა მინიმუმ საბჭოთა რუსულ საოკუპაციო რეჟიმს, რომ ეს ფიზიკურად მოეშალა და ეს მეხსიერება გაეკრო, ხო? ანუ ეს მიუხედავად იმისა, რომ სისტემურად დაიწყებული იყო, მიუხედავად იმისა, რომ დღემდე ისტორიის სწავლების პროცესში სკოლაში, ხო, ანუ ეს არის თავარი ინსტრუმენტი, რაც იდენტობას ქნის, არის სრულიად იგნორირებული, სრულიად ვერ ხედავთ ამას. ჩემს თაობაში მე მაგალითად ისტორია არის საერთოდ
Ești cu Rogurț, ragața, talian, calcorit, guastaule, dar am temas, tan Rogurț, ai tamak din nebeli, ragața, am babi, o cartveli erist, vise, sam celiani, Pirvele Republice, sam celiani. Șoasau cu nebze, sadați, saptre, identoba sadați knis eclesia, cmena, cristianova, martme de globar, tavari elemente, am identobis, da, am saptre aris, am saulet, islami, umebi, da, probebi. Sadat, am narativi, ruseti, asadar, ce-am spus, modis, rogos, snel. Trem de esari, ce n-ar ciune voli, da, esari, sustat, sabcio, aia, într-o amă gădat zona. Da, mai înț aies, șeguzile aies răgat să aies, ez zogad, eronul, mahasiate vla ceaut valut, ro mai înț aris răgat energia, halxi, ro merlit, ai zurgistu înit xnopsro, s-a dar aris, uxamart vla dar aris samart vla ani. Ho, vera fritu er da agere, vla țarunda, lecție bi ukit ho, adamians, ak, taba de vuls, kazdils, ro, schuisi, murcileba, ceagurisku eș hopna, ეს არის კარგი და ეს არის კომფორტული. Აი, აქ იმსხვევა ყველა ეს პროპაგანდისტული მესეჯი და თვითონ ახლა ქართული ოცნების იდეოლოგი და თანამშრომელი რო ვიყო, ამ ფაზაში ძალიან დაფიქრდებოდი, რომ არ ჩაგვებშნას ხელში აი ეს ბოლო კარტი, რაც მათ დარჩათ არსენალში, ანუ ეს ეკლესიაზე ამოფარება, ხო? როდესაც ამ ველზე გამოიტან თავისუფლება, ასე ვთქვათ, დასავლური ღირებულებები, კეთილდღეობა, მშვიდობა და პროგრესი თუ რუსეთი და აი აქ ეკლესიას დებს საპირწონეთ, რომელსაც ისე და ძალიან მძიმე აქვს შერყეული რეპუტაცია და რომელსაც ასევე დაკარგა საერთოდ კავშირი ახალგაზრდა თაობასთან, ანალოგიურად ძალიან მცირე სეგმენტს თუ მისი დაფარვა, შეიძლება აი ესეც ჩამოიფშნას მათ ხელში და სავარაუდოდ ესეც იქნება, იმიტომ რომ ვერანაირი პროპაგანდისტული და ესეთ ხელო ნურად შეკოწიწებული რაღაცა მესიჯი ვერ გადაწონეს ძალიან მარტივ რაღაცას. ჩვენ ვართ თავისუფალი ღირსეული ერი, თუ ვართ რუსეთის მაჩანჩალა რაღაც პროვინცია, რომელიც გაქრება, იმიტომ რომ რუსეთის იმპერიულ პოლიტიკის ამოცანა აქ არის, რომ ჩვენ გავქრეთ როგორც ერი და ეს იყოს ტერიტორია, რომელსაც შეიძლება რაღაცა ტოპონიმიკა შერჩეს, ოღონდ იქ ქართველები როგორც დღევანდელი გაგებით მოქალაქეები არ უნდა ცხოვრობენ. ანუ ამის სასწორზე ისიც საინტერესოა, აბსოლუტურად სხვა თემიდან არის, მაგრამ გამაფრთხილებად სულ ვამბობ ამას, რომ ეხლა როდესაც დაითვალეს გარდაცვლილებს შორის ეთნიკურს, რა ეთნიკურ ჯგუფებს წარმოადგენდნენ უკრაინასთან ომში გარდაცვლილები, აბსოლუტური უმრავლესობა იყო ეთნიკური უმცირესობებიდან. Da, da, ყველაზე ნაკლებად ეს ომი შეეხო თვითონ პეტერბურგსა და მოსკოვს. Ხო, მაგრამ აი სხვა, ასე ვთქვათ, უფრო პერიფერიებში მცხოვრებ რუსებსაც და ყველაზე მეტად შეეხო ეთნიკურ უმცირესობებს. ასე რომ, როდესაც რუსეთა წარმოგვიდგენია ჩვენი თავი ომში პროცენტულად მეორე ადგილზე იყო საქართველო, რომელმაც, ასე ვთქვათ, მსხვერპლი გაიღო. Შვიდობის დროს, ან შვიდობის თითქოს და საბჭოთა კავშირი იყო შვიდობის დრო, ვიღაც, ხო? ანუ სინამდვილეში ყველას დიდი კარგა რეპრესიებისა, ყველას დიდი მსხვერპლი სწორედ ამ დროს იყო. ძალიან საინტერესო აქ, როგორც ცდილობდა ეგივე რუსული და ოცნების პროპაგანდა რაღაცა როლულ მოდელად შემოეტანა კადიროვი, კადიროვის ჩეჩნეთი. Და თუ დააკვირდებით ახლა ოცნების ინსტრუმენტ ალტინფოსთან მსგავს წარმონაქმნებს, მათი ჯიგიტები ძალიან გვანან კადიროვის ჯიგიტებს, ხო? ვიზუალურადაც კი ცდილობენ რაღაცნაირად სინქრონიზებული იყვნენ. როცა რეალურად ჩეჩნეთი არის, ამისი ყველაზე თვალსაჩინო მოდელი, რომ რა ფასი ხდის პატარა ერი იმპერიის მორჩილებისთვის, ხო? ანუ რამდენი გენოციდი გადაიტანეს რუსეთისგან, შემდეგ ეს ყბადაღებული მშვიდობა, რომელიც თითქოს კადიროვმა მოიპოვა
loialobit da, așa cum ați zăgluri, ertgulebit da, samsahorit, răz dasul da, își va tobi tătăsii cechenis, frunze, sazabazne, horcet, chatzorlit. Odată, echad, momalos și cât movite, tot neroar cavanat, anu, răgat, moțemul obaguacus, bevratu pro, imediat, foarte hlabit, drevi, habit, martis, acție, bișemdec, magram, am cuela pers, cirdeba, capitalizația, realur, helșet, șesaheb, ședege, psiho, trend, status quo, șevinarciunet, anu, acție, bit, realura, dar pe iar șegvițuliat, nabigi, inar gada guit, ca să arăt, duc, an, gada sad gmeli, nabigi, ar gada vad gmevinet, am agentevis, rusulic, anunis, mirebis, ceașlit, magram, cuel pe iar țin. Nu ara pe status quo și vart. Ohon du pro imediat. Chiar așa îi lebam de jert tot nesta mere. Sergos rogurt colaze să te ptovan, ptovan lector smirțet să șol. Este de bravo pe rome, este decentralizarea. Țan să se mână, țan ca iar, uța acția, pactea mă ochi. De gim torum, vrahan ce înțara pe iar, uțodit, susman țara pe iar, uțodit, da, era un rapel verbic. Hoi, ra, mi din aia, bați arțeu. Spontan urba, mi mușeau, spontan urba, este proces. Și roțe este proces din gamă, dihar, ho, ne ham, am să-ți coaxe și coarul, dar sunt cu eruc nevit. Ache clagaci, da, imi de pițitirom, vin sunt amigos, că dați cu tilebe, cu aia, am ancioris, aia am halhi, sahelit, am ownership, sunt era universitus. Da, versiunea este nouă. Într-o arar se vosa. Dar mie ne-a dat uita. Cu pirom el citui stro. E ha mevar. Matiți aromat geni. Dar nu matiți aromat geni. Lian enjoy. Dar matiți aromat geni. Politicoți vor am partia. Dar mi-i co colas mi-l chartul. Da, e ha es arabi sar se uzi. Am uita mare e ha mis problema. Aba rogor va gzele. Tu es procesi rogor gzele. Da, bacți smigma. Misi sahel. Ce mi-a zrit? Ai spațiu sunt așa. Hoi do te serom. Ar se vos halhi. Romel sar este tavari zdravi. Tot ce e nu ne gafte. Da, sa uite. Da, masra se schel. Se ușili. Cir de pe ertilari. Rometro e ceazi. Videa tu s-a ceruat, a uitat. Colapers gava, că te prețari s-a ceruat. Am isichit, am proces și rogor țin acția zei, adam e nebuț, pa ducați politicos și gahta, adică ce în situație, n-a gustul zei. Pauși tatga, tat cu arău, ha, nu a ghiha pe poliție, le-a ese hoarța, au dis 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 hoarța, să vii răgăt să-ți scoți. Cotele, trend, matan sau bărci da ghicmare. Dar, cum am să cutare roli, os, am procesi. Îmi torom mai încă să văz deficiti, vinul ai jos, mati să helit, mă sau breda, gata să te smim grebi. E ca politicul respectiv, hai da să șeit sleba, hal de zec, e că trebuie să chic, ai mara, ar muhteba. Dar asta e tu se chide, vrei să rau să-i mai sus. Hoa, madam, să se cutare roli conda, dar politicul se zec, hadi arda va munat. Ma gramezi crizi la hanar, se va nu te lisi că te ți sari, sunt chim, rau peruania, da, este tihal chiada, mă urăsc. Problema am așa și cu istorul verde, dar am și eu el, taci cu puta, vin se hargațe din achete. Am uitat mai clar, asta e maximalul lui curs pe lobit, maximalul lui minimalul egoismit, am vrea să-ți spun, hau, acolo sunt dat verit, asta are istorul, vin să-ți spun, hoare mi s-a hure, pusat, ai luat mă verom, ai student, ai cam, ai vrut, voi ți-l întrebi, am tau, bas, pachis, pe liara, un aric nebota. Și o belire urecă, de ce ai mers cu verde, ai hagaz, ai modi sahci, ai sahci și câteva, ima sunt și-au dat ausmen, de ha, lector, smă ausmen, si sa-ți au dat sa-ți amua, e că trebuie, ar mă hteba. Am uitat, am curs pe lobit, acest proces nu am uite să dăm. Am ce era goet chinar, o cartul tot am canon stroi că se cad mai, a gândit am zahel în toară, America, Iran s-a gândit să zahel, bote evite, America s-a gândit tot America mea, dați în aurele bacem. Problema e că ora ramot evi ce vii anamas, mot evi se ruste, ha, roca ruste, da, mot evi trot sau caus, heli supleba, es are problema, ra nu igonis, ha, canon, stă să facă, ha, ce tu, heli supleba, aris, ce s-a spus. E ha, care s-a origza, anu, ane, ha, ce vii tu, ha, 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 Am văzut zustat vizionare.
ეს რომ მორჩება, მე რე ქვეყანას რას უშები და ეს რომელიც მიწისქვეშა ყოის ხალხი, გამოჩნდა და ეს ქვეყანა გააკეთეს. საბჭოთა კავშირის დაშლებს, ჩვენ აგერ ბიზნესულ ქვეყნებში, აღმოსავლეთ ევროპაშიც, იმ ქვეყნებშიც იყო ეს ფიქრები. ერთმანეთთან სამოქალაქო მიკი არ დაიწყეს, რომ მორჩა, მალევე შეუდგნენ ქვეყნის კეთებას. იმიტომ უკვე იქამდე ფიქრი იყო, ფიქრის პროცესი. ეხლაც ეს ფიქრის პროცესი უნდა იყოს პოსტ მიძინა ქვეყანაში, რას როგორ შევით. ეს და ფიქრი რომ გამოჩდება და ცხადი ალტერნატივა, ცხადი ბერკეტი ვინარიან, ამ ბერკეტს ეს თაობა ხელს მოკიდეს, იმიტომ რომ ბუნდოვნება არ გვიყვარს. ფაქტია ეგ არის. გვინდა რაღაც სიცხადე. ხაკაც რო ცხადად იყო, რა ხა ციფერს თუ დააჭერენ, ცუდი მოხდება, წვანეს თუ კარგი, ამ სიცხადემ ხელი შეუწყო ამ პროცესს. ეგეთი სიცხადე გვინდა ახაც. ვინ არის ის ხალხი, ვისაც რაღაცა მაგრამ მორალური სიცხადე უკვე შემოტანილია. ხო, თავარი რაც მოხდა და მე არ ვიტყოდი რომ უბრალოდ სტატუს კვო აღდგა ან რაღაცა უკან არ დავიხიეთ, ხო? იყოს არის სერიოზული გარდატეხა ამ დღემ აჩვენა. არა, მე ვაბა პოლიტიკური განლაგების თვალსაზრისით, ხო? ხო, მესმის, ოღონდ დღეს არსებობს ძალიან განწყობით ძალიან წინ წავედით. დღეს არსებობს კაფიო კაფიო რეალობა იმისა, რომ ბიზნესა და ქართული ოცნება, ქართულ საზოგადოებას მარტო ვერ ჩაჭიდებს ხელს და ვერ წაათრევს რუსეთში. მას მამის ძალა არ აქვს უბრალოდ. მაგრამ სტატუს კვო შესაძლებელია დარჩა. ხო, ეს სასულ შესაძლებელია დარჩა. ანუ ბიზინა მარტო ამ ველზე ქართულ საზოგადოებასთან წააგებს და მან ახლა ამ წუთში ეს ბრძოლა წააგო და ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენ რო ამბობთ რომ რა ითამაშებს როლს, ანუ პროპაგანდა, მათი პროპაგანდა არის ხან სასაცილო, ხან არ არის სასაცილო. არ არის სასაცილო, როდესაც არის უფრო იმაზე მეტი ძალა ვიდრე არის რეალობა და ეს მეტი ძალა არის მხოლოდ რუსეთი. ანუ ეხლა ბიზინამაც იცის რომ ის მარტო ამას ვერ გააკეთებს, ანუ ის ვერ დაიმორჩილებს ქართულ ხალხს და ამაში არის გარკვეული საშიშროებაც, ხო? რომ მისი ნაბიჯები კიდევ უფრო ეს თქვათ აშკარად არ იყოს პრორუსული, კიდევ უფრო სერიოზულად არ წავიდეს რუსეთისკენ. ეს საშიშროებაც კიდევ უფრო ცხადად გამოჩნდა, ხო? მაგრამ მეორე მხრივ არსებობს რეალობა, სადაც ქართული საზოგადოებას შეუძლია რომ გადატეხოს და როდესაც ლაპარაკია რა უნდა გააკეთოს პოლიტიკურ ასპექტზე, პოლიტიკური სპექტი ყოველდღიურად უნდა მუშაობდეს და მან უკვე იცის რომ არსებობს მოთამაშე რომელიც ჩაერთვება და მას მოუტანს გამარჯვებას. დღემდე როგორც არის ნაპოლი რო იყო რომ კაი გუნდი იყო, მაგრამ ახალი ძალა დაემატა და ეს ამას შეცვალა რეალობა. ესეთი რეალობა. ესეთი რაღაცა გიჭირდება. ესეთი რეალობაა დღეს რო. ყარაცხელი აქ ჭირდება. ხო, ყარაცხელი არის ეს არის ახალი თაობა, რომელმაც მოიტანა სრულიად ახალი ენერგია, სრულიად ახალი განწყობა, სრულიად ახალი მოთამაშე შემოვიდა ამ ფლანგზე. საჭირო ვის რასაკურველია აქ აუცილებელია რომ შემოვიდეს აი ამ სათამ ანუ მათ მართლა აი ამ თაობამ დაინახოს რომ მას შეუძლია შემოსვლა თორემ თუ მოხდა ის რომ იგივე ოპოზიციურმა ძალებმა რაღაცნაირად დაკეტეს ეს ფლანგი და ეს ერთხელ გარკვეულწილად მოხდა მოდით ასე ვთქვათ 20 ივნისის შემდეგ ქართულმა პოლიტიკურმა სპექტმა ვერ მოახერხა გაეხსნა ასე ვთქვათ აი ეს ადამიანები, რომლებმაც მაშინ ითამაშა ძალიან მნიშვნელოვანი როლი, მაშინაც გამოჩნდა ეს ახალგაზრდობა და კიდევ უფრო ახალ ადრე გამოჩნდა, მაგრამ ვერ მოახერხა ქართულმა პოლიტიკურმა სპექტმა, რომ ეს ადამიანები შემოსვა. აუცილებელი ახალი პლატფორმის მოფიქრება იმისათვის, რომ შემოვიდეს ეს თაობა როგორც ასაკურველია, ეგრე უნდა განდევნოს ყველამ, რომ შემოვიდეს როგორც. კი ბატონო, მოდით თვითონ გადაცემის ბოლო ნაწილში მოусმეთ თვითონ ამ თაობას, იმიტომ რომ ეს ლექტორების თაობას გაგიშვებთ და შემოვიყვეთ სტუდენტების თაობას. ნიკო მანაგაძე სტუდენტი და გიორგი ჯავახიშვილი მკვლევარიც არის და ისტორიის მაგისტრანტი არის, ასე რომ მათ მოусმენთ საინტერესო დაემთხვება თუ არა თქვენი აზრები. ეს მაყურებელმა გადაწყვიტოს. ციხეხნით რეკლამაზე გავალთ და შემდეგ ისე უკვე დაბრუნდებით.